სამყარო არსებობს ისეთი, როგორიც არის, და ამ რეალობაში ჩანს მიღმიერი სულიერი სამყარო, რაც სინამდვილეში ყველაფრის ნამდვილი შინაარსია. Სწორედ აქ, და ამ ნამდვილობის წარმოჩენაში ვხედავ ჩემი, როგორც მხატვრის ამოცანას. Авто Тавартқиладзе. Авто Тавартқиладзес графикаში графикулобис идея гафартуებულია. Крева сазвари ферцераса да графикас шорис. Уцнаурат мишнолования асети гамиджна да имис нишания, რომ авто кмнис საერთაშორისო მნიშვნელობის სახვითობას. Гия Бугаце.